Salam mșvidobisa, tkvenim qopebit tarus arxze. Dges minda taro gavshalo ase temaze. Uqvarxart. Taros gashlis dros. Kidev davamateb shigadashik svadasva shekitqvebs. Dges taros karts gavshli asetnairat. Ce mhteba როგორც ეს ინ შევატრიალოთ და ეს ავურებ უგუგმა კარტებიც მინდა რომ იყოს უფრო მრავალ მხრივი ინფორმაცია მოდის როცა შეტრიალებული კარტებია გარეული დასტაში Ese egi taros kartsvli ase temaze uqvarxart, ras fikrobs, misi interesebi, ras apirebs. Unda tkventan qopna, unda tkventan daojaxeba da ase shemdeg. Pirveli. Misi gznobebi vnakhot aba. Misi gznobebi, ras fikrobs tkvenze. Misi gznobebi, misi gznobebi ragats gatsiebuli chans. Es adamiani chota uarqopitat gas tkens mimart da arts informatsia ar modis misgan. Aba vnakhot tkveni gznobebi am pirovnebis mimart. Tkveni gznobebi aris ragats konflikturi situatsia khondat da es adamiani tkveni tskhovrebidan tsavida. Aba vnakhot tu ari perspektiva misi dabrunebis. Dabrunebis perspektiva tu aris. Je tkven amaze fikrobt da ro itqven mushaobt da gegmebs sakhavt rom is daibrunot. Aba ramdenad gajris es tkveni gegmebi. Am din ad gajris ez tkveni gegmebi. Veraperts ver gajris chemo karko, ver gajris ez gegmebi. Aba vnakhot ekhla minda shevekitkho me. Ese igi, zavida katsi tkveni tskhovrebidan ekhla kho ar gaqvebit zalit kho. Zurgi shegaktsia da vnakhot ekhla tkveni momavali rogor chans aba. Tkveni momavali rogori chans aba vnakhot. Momavali rogori chans pirat tskhovrebashi. Pirat tskhovrebashi aba vnakhot. Ragats gacherebulia situatsia. Utsbat ar gamochteba sva pirovneba tkven tskhovrebashi chemo kargo. Aba vnakhot ramden khanshi gamochndeba. Ramden khanshi gamochteba ragats 4 periodi gamochnda. 4 თვე, 4 კვირა, შეიძლება 4 წელიც, მაგრამ არ ამგონი 4 წელი არა, უფრო რაღაც 4 თვე. უფრო 4 თვე და აბა როგორ განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? როგორ ეს ურთიერთობაც თქვენ გულს გტკენს? არ არის ეს ურთიერთობაც თქვენი? არა, ესეც არ არის თქვენი ურთიერთობა. Ru tkven aga arts saqvarlatats rom ar varga iseti varianti gamochndeba da modit aga kidev amovigot mesameger da sabolot aba sabolot tkven tskhovrebashi tu geqvevat naudvili siqvaruli ამდენად არის პერსპექტივა რომ თქვენ ნამდვილი სიყვარული გეწვიოთ. ნამდვილი სიყვარული გეწვიოთ. ნამდვილი სიყვარული არც ისე ადვილად არ მოდის თქვენთან ჩემო კარგო.
თითქოს ამისთვის უნდა რაღაცა თქვენში უნდა შეცვალო, თითქოს თქვენ უნდა მოინდომოთ, იცით, თქვენში არის რაღაცა პრობლემა. გესმით, რაღაცა პრობლემა თქვენში, რაც ხელს უშლის აი ნამდვილი სიყვარულის მოსვლას. Da, ai ჩაკეტილი გაქვთ ბედი სწორედ ამის გამო. Ოჯახის შექმნა არ ჩანს სწორედ იმის გამო, რომ რაღაც თქვენ თვითონ კეტავთ. Რაღაცა არის რაღაცა თქვენში მიზეზი. Მოდი აქ ვნახოთ, რამდენად არის თქვენში ეს მიზეზი. Მოდით, ამ შემთხვევაში მე დამჭირდება ოშო ზენტარო. Ამ შევეკითხოთ. Არ ვაპირებდი ახლა ტაროს გაშლას, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. რატომ გაქვთ ესე გართულებული თქვენი პირადი ცხოვრება და რატომ არ ჩანს ბედი და ნამდვილი სიყვარული? აბა ნახოთ თქვენი ფსიქოლოგიური ფსიქოემოციური მდგომარეობა ეხლანდელი თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ვნახოთ. აბა თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური მდგომარეობა, ჩემო კარგო, თქვენ ხართ ძალიან სუფთა სულის ადამიანი, ძალიან მიმდობი და აბა ვნახოთ, რა არის საჭირო თქვენგან, რა სითხოს თქვენგან, რომ თქვენ თქვენი პირადი ცხოვრება რომ მოვიდეს თქვენთან ნამდვილი სიყვარული. აბა ვნახოთ, რა სითხოს, როგორ უნდა მოიქცეთ, რა ფსიქოემოციური, რა ენერგეტიკა გჭირდებათ, რა ენერგეტიკა, უბრალოება. Ай თითქოს აქ ამოვიდა უბრალოება. Შეიძლება იცით რა არის თქვენში. აბა მოდით აბა ვნახოთ, რა არის ეს იყოს აქ და დაუბრუნდებით. Რა არის ის, რის გამოც თქვენთან დაბრკოლებით, უბრალოდ თქვენთან არ მოდის ნამდვილი სიყვარული? Რა არის ის, რა გიშლით ხელს? აბა ნახოთ, რა გიშლით ხელს? რა გიშლით ხელს? რა გიშლით ხელს? ჩემო კარგო, თქვენ ხართ ძალიან ესეთი, როგორც გითხარით, ძალიან მიმდობი ადამიანი, სუფთა სულის ადამიანი, ძალიან კეთილი და იცით თქვენ გიჭირთ, გიჭირთ, აი იცით რა არის, აი რაღაცა მოხდება თქვენ ცხოვრებაში, გესმით, უბრალოდ რაც მოხდა, უბრალოდ ვერ გაუმკლავდით თქვენ, სწორედ იმის გამო, რომ თქვენ ხართ აი ასეთი სუფთა სულის ადამიანი, თქვენ ვერ გაუმკლავდით ამას, არ ელოდით, რომ აი ამ წინააღმდეგობის, აი ამ განსაცდელის წინაშე დადგებოდით. და აბა მოდით ვნახოთ, რა სთხოვლობს ტარო თქვენგან, რომ თქვენ თქვენთან მოვიდეს ნამდვილი სიყვარული. აბა ვნახოთ, რა ითხოს თქვენგან ტარო. ვნახოთ, რა ითხოს თქვენგან ტარო. რა ითხოს თქვენგან ტარო? კომპრომისი. აბა კიდევ ნახოთ, მოთმინება. აბა თქვენს თავში ჩაიხედეთ ბოლო მოვლენებში მოხდა ასეთი ინციდენტი, რომ თქვენ ვერ მოითმინეთ რაღაცა, მიახალეთ პირდაპირ იმ პიროვნებას? მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ სამართლიანი ხართ, სამართლიანი ადამიანი ხართ თქვენ. იცით, ძალიან ბევრჯერ წახვედით კომპრომისზე, ძალიან ბევრჯერ. Ძალიან ბევრჯერ წახვედით კომპრომისზე და ტარო თქვენგან ითხოვს, რომ აი მოერგოთ სიტუაციას, რასაც გთავაზობთ სამყარო, გესმით? აი ამ კარტიდან ჩანს რჩევა ტაროსგან, რომ გამოიყენეთ უნარები, რომლებიც პირადი გამოცდილებიდან შეიძინეთ, საკუთარი თავის გამოხატვის დრო მოვიდა. აი ესეთი რაღაცა გირჩიათ თქვენ ტარომ. აი ესეთი იყო,
ეს ერთი ვარიანტი. Მოდით გავშალოთ კიდევ ორი ვარიანტი ამ თემაზე. Გავშალოთ. Ვნახოთ რა გზნობები გააჩნია. Ჩაფიქრებულ პიროვნებას ეხლა. Ვნახოთ. Მეორე ვარიანტი. Რა გზნობები გააჩნია. Ჩაფიქრებულ პიროვნებას ეხლა. Უყარხართ. Მისი პრინციპული. Ოხ. Ოხ, რა საშინლად გეკცევათ, როგორ გტკენთ გულს. როგორ გტკენთ გულს, მაგრამ ჩემო კარგო, დამიჯერეთ მე თქვენ, თქვენკენ არის სამყარო. Და ყველაფერი კარგად იქნება. Აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან გავიდეს. შეჩერებულია ფაქტიურად ეს ურთიერთობა. Ქენს თავაზობთ მას გრძნობებს, მაგრამ ის არ ღებულობს. Ეს ადამიანი გასულია თქვენი ცხოვრებიდან, გასულია. Რამდენად არის პერსპექტივა მისი დაბრუნების? Არ არის პერსპექტივა, აი. დამთავრებულია ეს ურთიერთობა. Მოდი და შევეკითხოთ. Აი ამის მერე როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება? Ამდენად არის პერსპექტივა, რომ გამოჩნდეს ძალიან მალე სხვა ადამიანი, რომელიც დაგავიწყებთ ამ აი ამ დიდ გრძნობას, რაც თქვენ ჰქონდათ იმ წინა პიროვნების მიმართ. Ამდენად არის პერსპექტივა. Უცბად არ გამოჩნდება ეს ამბავი, ეს ახალი პიროვნება არ გამოჩნდება უცბად, არ ჩანს. თითქოს არ გინდათ არავინ, არ გინდათ არავინ და ისევ მისტირით ამ წინა, რა ქვია, სიყვარულს. Მოდით აბა ვნახოთ თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ახლა როგორია. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა როგორია? ნახოთ აბა. ой. ნახეთ როგორ დარჩი ხართ და მისტირით წარსულს. გამოდით შემოკარკო ამ წარსულიდან და გაიხედეთ მომავლისაკენ. მასე ჯობია თქვენთვის. აბა იმ პიროვნების ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს ახლა. იმ პიროვნების ის პიროვნება თითქოს მზად არის კომპრომისზე წავიდეს, მაგრამ აბა ვნახოთ თუ გადმოდგამს ნაბიც თუ გადმოდგამს. იცით რა არის, მისის ეს მაინც კი როგორ არა შეიძლება კომპრომისზე წავიდეს, მაგრამ ეს ურთიერთობა მისთვის დიდი არაფერი არ არის, იცით? დი არაფერი. Როი თქვენ აი აღარ აინტერესებს ისეთნაირად, რომ აი ეს მუხტი აღარ არის, ხო? არ არის ის მუხტი. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა მისი ნაბიჯის გადმოდგმის. არ არის პერსპექტივა. არ არის პერსპექტივა. კარგი, აბა მესამე ვარიანტი ვნახოთ ახლა. უყარხართ? აბა ვნახოთ. მისი გრძნობები, მისი ინტერესები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, მისი ინტერესები თქვენს მიმართ. მესამე ვარიანტი. გრძნობების დასასრული გულის ტკივილით. მისი ინტერესები. არა. მას ეს ურთიერთობა ისედაც არ აინტერესებდა. მისთვის ეს ურთიერთობა იყო უბრალოდ გართობა და მეტი არაფერი. აბა რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება? რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება? თქვენი ურთიერთობა გამოჩნდა ძალიან კარგი ურთიერთობა მასთან, ძალიან ბედნიერად გრძნობდი თავს, მაგრამ ეხლა ძალიან ნაკლებია შანსი მისი დაბრუნების, თითქოს დასასრულია, ძალიან ტკივილიანი დასასრული. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება. უმდრო თქვათ იმასთან დასრულდა, ხო, ეს გრძნობა, ურთიერთობა და ახლა იმას ხო არ უნდა გადაკვეთხო, ხო, გრძელდება ცხოვრება და აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა როგორ განვითარდება? ჩემო კარგო, გაჩერებულია თქვენი ბედი.
რაღაცა პერიოდი არის გაჩერებული, არ იძვრის, არც ინტერესი არ არის. Თქვენ, რა თქმა უნდა, ბუნებრივიც არის თქვენი ემოციური მდგომარეობა. Ჯერ კიდევ ვერ გამოსულხართ იმ სევდიდან და იმ დეპრესიიდან, რაც მოგიტანათ ამ პიროვნებამ და მოდით ვნახოთ აბა თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ახლა. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ახლა ვნახოთ აბა. Ოფ, რატო ხართ გაბრაზებული ასე? Თქვენ ხართ აი გაბრაზებული, გესმით? Შეურაცხყოფილი ხართ, გაბრაზებული ხართ და გინდათ რომ რაღაცა სამაგიერო გადაუხადოთ. გესმით? სამაგიეროს გადახდას ფიქრობთ და ის სიბრაზე იმდენად დიდია თქვენში, იმდენად დიდია, რომ აი პირდაპირ უჯრედის დონეზე გშლით. Და მოდით აბა ვნახოთ ტარო რას გირჩევთ თქვენ. Რას გირჩევთ აბა ტარო თქვენ? Am ურთიერთობიდან, am ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას, აბა ვნახოთ. Ესე იგი, დარჩენას რას გულისხმობთ? Თქვენ თუ მასზე ფიქრობთ და მის შურისძიებას ფიქრობთ თუ მის დაბრუნებას ფიქრობთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენ იმ სივრცეში რჩებით, გესმით? Აი თუ გამოხვალთ ამ სივრციდან, ეს უკვე ცხოვრების გაგრძელებაა. Მაგრამ თქვენ თუ მის სივრცეში დარჩებთ, ეს არის წარსულში თქვენი დარჩენა. Ამიტომ ვნახოთ აბა რას გირჩევთ თქვენ ტარო, წარსულში დარჩენას თუ მომავალში მომავლის გაგრძელებას ეტყვიან ესე. Ტარო თქვენ გირჩევთ რომ გადახედოთ ამ ურთიერთობას, თქვენს ურთიერთობას ამ მამაკაცთან, გადაიხედოს ყველაფერი, გადააფასეთ. გესმით? გადააფასეთ, შეიცანეთ თქვენი თავი და აი მოგიწოდებთ რომ თქვენ ეს ურთიერთობა მიიღოთ როგორც აი გაკვეთილი, როგორც გაკვეთილი, რომელმაც შეგძინათ თქვენ რაღაცა დიდი სიბრძნე და დიდი გამოცდილება. Სხვა ამ ურთიერთობიდან სხვა არაფერი შანსი აღარ არის, არაფერი პერსპექტივა. ერთადერთი ის რომ გამოიყენოთ აი როგორც გამოცდა ცხოვრებისეული, როგორც ცხოვრებისეული გაკვეთილი და ისწავლოთ ამ ურთიერთობიდან რაღაც. Აი ესეთი რაღაცა. Აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი, ჩემო კარგებო. Და ლაიქეთ ვიდეო. მოიწონეთ ვიდეო, ასე ვთქვათ, ქართულად. Და ლაიქება, მოწონება, მოიწონეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, შვიდობა, ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.